გამარჯობათ. ეს ამ ჯავდებულს რო იღებენ რაღაც ისე. ეს არის ჩვენი პირველი სტუდია. 3 ევროპაში მაგალითად უფრო ჩამოყალიბებული ხო? ფენი პოლიტიკური იდეოლოგია რომ დააფიქსირო კონტექსტს. სიმთო? ანუ აქ მარტოა არ? წარმოთქვის ისო. გამარჯობა. ეს არ ჩემი ადგილი როგორც მეხუთე. ექსპერტი ვირტუალური შეკითხვით, რომ აი ბა. ძალიან კარგად ვიაზრებ, რომ ამ ნიმკვიდრეობის ნაწილი მე ვარ. რეგულარული გაზრდების გასასწრებელი. მსგავსი გადაცდომები იყო. ჩემ კითხვაზე პასუხი ვერ მოვისმინე. მოდევოდით ბატონ გიორგი გახარიას. ძალიან სიმბოლურად დაემთხოთ. თქოს რაღაც ქართული ოცნების და გიორგი გახარიას არ მოსვლა.